ხალხაზე შესული რამდენიმე ზარის ჩანაწერის გავრცელა, სადაც მშობლების სწავლის პროცესის გაგრძელებას ითხოვენ. არასამთავრობო ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის განცხადებით განათლების მიღება ბავშვების უფლებაა, რომლებიც დაცული უნდა იყოს. ანა აბაშიძის თქმით, განათლების სამინისტროს წინასწარ უნდა ეფიქრა იმ შედეგებზე, რომელიც დირექტორის შეცვლის გადაწყვეტილებას მოყვებოდა. ნებისმიერი ცვლილება სკოლის ცხოვრებაში უნდა განხორციელდეს საკმაოდ ფაქიზად, იქიდან გამომდინარე, რომ სკოლასა და განათლების სამინისტროს შორის ურთიერთობა არ არის ორმხრივი, ეს არის სამმხრივი. მესამე ეს არიან ბავშვები, რომლებზეც ნებისმიერი გადაწყვეტილება ახდენს გავლენას. შესაბამისად, მიუხედავად იმისა, რომ განათლების სამინისტრომ სწორად დადო თუ არ დადო ეს დასკვნა, მას უნდა სცოდნოდა, რომ შესაძლებელია ამდაგვარ მოქმედებას რეაგირება ბავშვების მხრიდან მოხოლოდა, აი ესეთი, როგორსაც ახლა ჩვენ ვხედავთ, და უნდა ეზრუნა იმაზე, რომ უმტკივნეულოდ ჩაევლო აი ამ პროცესებს. განათლების მინისტრი 53 სკოლაში შექმნა